ხაშურის მუნიციპალიტეტში გამყოფ ხაზთან მდებარე სოფელ ჩორჩანასთან შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ვლადიმერ ბორცვაძე იმყოფება. მინისტრის მოადგილის განცხადებით, მთელი ღამის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ადგილზე იმყოფებოდნენ. მისი თქმით, სიტუაცია არის სტაბილური და ექვემდებარება კონტროლს. შეგახსენებთ, რომ ცხინვალის დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლებმა ქართულ მხარეს წაუყენეს ულტიმატუმი სოფელ წნელისთან ქართული პოსტის 30 აგვისტოს დილის 6 საათამდე გაუქმების თაობაზე.